რინოპლასტიკა ქირურგიის გარეშე. ვისწავლოთ ცხვირის კონტურირება მარტივად. დაგვჭირდება მუქი ფერის კორექტორი და თავწაჭრილი წვრილი ფუნჯი. ცხვირის ფერდის და ზედა სიბრტყის ზუსტად შუაში, სადაც ამოწეული კუთხე არის, ორ ზუსტად ერთმანეთის პარალელურ იდენტურ ხაზს უსვამთ. ცხვირის ქვედა ნაწილს ისე ვიღებავთ, როგორც ფისუნიას ცხვირი. ხაზების ქვემოთ კიდე ორი ესეთი პატარა ტირე გავავლოთ. მერე ავიღოთ ესეთი ფუნჯი და ღია ფერის კორექტორი, ოღონდ ისევ კრემოვანი. და გავაღიავოთ ცხვირის ფერდები. შემდეგ ტირე დავსვათ ცხვირის უკიდურეს მაღალ წერტილზე და ჩამოусვათ ღია ფერის ხაზი ცხვირის ძგიდეზე. ვიდეოში კარგად არის ნაჩვენები, როგორ გადამყავს ჯერ ღია ფერი და აუცილებლად ვიწყებ შიგნით გადაყვანას და ჯერჯერობით მუქ ხაზებს თავს ვანებებ. მოძრაობა არის დარტყმითი და თან გაწევითი. ღია ფერის კორექტორი თვალის შიდა კუთხეებშიც შემყავს. ცხვირის ასაპრეხად ზოგი წერტილს იყენებს, მაგრამ ტირე ყველაზე უკეთესად მუშაობს. მუქი ხაზები ზემოთ-ქვემოთ მიმართულებით გადავიყვანოთ და ზუსტად იქ ლოკალურად დარტყმითი მოძრაობებით გადავიყვანოთ, სადაც ხატია. შემდეგ თითით კიდევ გადავუსვათ, იმისთვის რომ კარგად ჩაჯდეს და ნახეთ, როგორი ბუნებრივი ჩრდილი შეიქმნა. ჩრდილთან მუშაობისას აუცილებელია სადღაც მიდიოდეს, ამიტომ ამ შემთხვევაში ძალიან ლამაზად შედის წარბებში და ძალიან ბუნებრივი ჩრდილის იერს ქმნის. იმისთვის რომ კარგად გადავიყვანოთ ეს ყველაფერი, წაჭრილი ფუნჯით აი ესე დარტყმითი მოძრაობებით გადავატარებ. მერე ცოტა მეტად გასამკვეთრებლად ისევ ავიღებ მუქ კორექტორს, ისევ იგივენაირად გადავუსვავ იგივე ფორმაზე, რა ფორმაზეც წინაზე გადავუსვი, ოღონდ ეხლა უფრო მკრთალად და გადავიყვან ისევ წაჭრილი ფუნჯით. ამ რამდენიმე ნაბიჯით კიდევ უფრო რეალისტურია ცხვირის კონტურირება, ამიტომ ჯობია ორჯერ ცოტ-ცოტა ფენა დავიდოთ, ვიდრე ერთხელ და სქლად. სულ ეს არის.